არაალკოჰოლური სასმელების მწარმოებლები ასოციაციაში გაერთიანდნენ, რომელიც ამ დარგში არსებული პრობლემების გადაჭრაზე, სფეროს განვითარებასა და ექსპორტის გაძლიერებაზე იმუშავებს. დღესვე ასოციაცია არააქციზური საქონლის სავალდებულო მარკირების რეგულაციის გაუქმების ან შეცვლის ინიციატივით გამოვიდა. ჩვენ გვინდა გავითვალისწინოთ მსოფლიოში არსებული დადებითი პრაქტიკა, ანალოგიურ დარგში არსებული პრაქტიკას ვგულისხმობ ასოციაციის მეშვეობით. ისეთ მნიშვნელოვანი საკითხების გადაწყვეტა, როგორც არის საგარეო ეკონომიკური ურთიერთობების აწყობა, დონორი, საერთაშორისო დონორ ორგანიზაციებთან ურთიერთობა და ბუნებრივია ადგილობრივი რეგულაციების შესახებ ჩვენი, ანუ არა რომელიმე კონკრეტული კომპანიის, არამედ დარგის სპეციალისტების და წამყვანი კომპანიების დამოკიდებულების გამოხატვა. ჩვენი ასოციაციის ერთ-ერთი მიზანი იყო იმ სადავო საკითხის და ასე ვთქვათ ყველასთვის პრობლემატური საკითხის გარშემო გაერთიანება, რასაც ქვია არააქციზებული საქონლის მარკირების წესი და შესაბამისად ჩვენ ვთვლით, რომ ამ მხრივ გარკვეული პრობლემები იქნება როგორც წარმოებლის მიმართებაში, ასევე ზოგადად სახელმწიფო ბიუჯეტთან მიმართებაში.